ჩვენ კატში ხედავთ რომ უკვე იწება ბრიფინგი და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ სწორედ აღნიშნულ ბრიფინგზე რომელიც რამდენიმე წუთში დაიწყება გახდება აღნიშნული სპეცოპერაციის დეტალები უკვე ცნობილი რომელიც დაახლოებით 19:20 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა განცხადებას ნინო გიორგობიანი გააკეთებს ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ჩვენ ველოდებით განცხ ბრიფინგის დაწყებას, სადაც სპეცოპერაციის დეტალები უნდა გახდეს ცნობილი, რომელიც გუშინ ღამით დაიწყო და დაახლოებით 5 საათისთვის დასრულდა. მოგესალმებით. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტული ცენტრის მიერ თბილისში ბერი გაბრიელ სალოსის გამზირზე ჩატარებული სპეცოპერაცია დასრულებულია. ჩატარებული ღონისძიების შედეგად დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის 1 წევრი, ხოლო 3 ლიკვიდირებულია. სამწუხაროდ სპეცოპერაციის დროს დაიღუპა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 1 თანამშრომელი და დაიჭრა 2. ამასთანავე დაჭრილია შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის 2 თანამშრომელი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სამძიმარს უცხადებს დაღუპულის ოჯახს. არსებული ინფორმაციით დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრები არ იყვნენ საქართველოს მოქალაქეები. ამ პირებთან მიმართებაში დაკვირვება უკანასკნელი რამდენიმე კვირის განმავლობაში ხორციელდებოდა. საერთაშორისო ანტიტერორისტული თანამშრომლობის ფარგლებში აღნიშნული ჯგუფის წევრების სრულ იდენტიფიკაციის მიზნით მიმდინარეობს შესაბამისი ღონისძიებები დანაშაულებრივი კავშირების დადგენის მიზნით. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სახელით გსურს მადლობა გადავუხადოთ ყველა იმ თანამშრომელს, სპეცრაზმებს და პოლიციელს, ვინც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად დაიცვა ჩვენი მოქალაქეები. ამ რთული ვითარების გადატანისთვის მადლობას უხდით ჩვენს მოსახლეობას, რომ მათ ი თანამშრომელს სამართალ დამცველებთ. დიდი მადლობა. რომელი ქვეყნის მოქალაქეები? აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დამატებითი კითხვები რაც კი გაგაჩნიათ და ინტერესის სფერო გასაგებია საკმაოდ დიდია, უახლოესი დღეების განმავლობაში გავავრცელებ დამატებით ინფორმაციას გამოძიების მიმდინარეობის დროს. გარდაცვლილი ხომ არ არის მისი იდენტიფიცირება ავტომატურად? ყველა დამატებით ინფორმაციას მოგაცვლეთ უახლოეს დღეებში, როდესაც გვექნება შესაძლებლობა კიდევ რომ შევხვდეთ. დიდი მადლობა. ეს იყო ბრიფინგი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ნინო გიორგობიანის განცხადებით დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის 1 წევრი, ხოლო 3 ლიკვიდირებულია, ასევე გარდაიცვალა სპეცრაზმის 1 წევრი, სპეცოპერაციის დროს დაშავებულები არიან სხვა სპეცრაზმის წევრებიც. როგორც ნინო გიორგობიანმა აღნიშნულ ბრიფინგზე განაცხადა, დანაშაულებრივ ჯგუფში ეჭვმიტანილი პირები არ იყვნენ საქართველოს მოქალაქეები და მათი იდენტიფიცირებისთვის ამ დროს ის მიმდინარეობს სამუშაოები და მოგვიანებით გახდება კიდევ გაკეთება განცხადება. როგორც უკვე გითხარით, სპეცოპერაციის დროს არიან დაშავებულები, როგორც სპეცრაზმის წევრები, ისინი გადაყვანილი არიან საავადმყოფოში.